საბო შემოგვიერთდა გირჩი პირდაპირ ეთერში. მოგესალმები ჰერმან, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. გირჩის ერთ-ერთი მთავარი გზავნილი რაც არის, რაც მომისმენი არის ის რომ იმიტომ ვართ ღარიბები რომ ჩვენ კერძო საკუთრებაში არ გვაქვს რაღაც მიწის ნაკვეთები და აქვს სახელმწიფოს იმ ტერმინის გამო აზის სახელმწიფო როგორც გირჩი ამბობს ხოლმე და არც თვითონ იყენებს წესიერად და არც კერძო ტიპებს აძლევს გამოყენების საშუალებას. სად ვართ ახლა, რა ეტაპზე ვართ? მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მოგესალმებით მაყურებელს. ახლა იმ ეტაპზე ვართ, რომ ძალიან ისეთი პომპეზურად დაანონსებული რეფორმის შემდეგ რეალურად ქვეყნის ისევ ქვეყნის 25%-ია დაახლოებით კერძო ადამიანების ხელში, ხოლო დანარჩენი 75% ამ ციფრს ვინ გეუბნებათ? იმიტომ რომ ჩვენს გვინდოდა დღეს რაღაც ციფრების გარკვევა და ბოლომდე რაღაცებში ვერ გავერკვიეთ. ანუ ბოლო პრეზენტაცია, როდესაც თეატრულკენმა შეაჯამა ასე ვთქვათ ეს რეფორმა, რომელიც თქვენ ახსენეთ, იგი თქვა რომ დაახლოებით 45% არის სასოფლო სამეურნეოს. რო ავიღოთ საქართველოს ტერიტორია, დაახლოებით 1/2 არის ტყეები და მდინარეები, რომელიც კანონში, კონსტიტუციაში გვიწერია, რომ არ შეიძლება ვინმე საკუთრება იყოს, ეს კიდე ცალკე სიგიჟეა და თუ ამაზეც ვილაპარაკებთ, სიამოვნებით მოუყვები რაღაცებს. მაგრამ მეორე 1/2 რომელიც არის სასოფლო სამეურნეო, რომელიც გამოყენებას შეუძლიათ, ჩვეულებრივ ადამიანებს, რომ საკუთრებაში ქონათ შეუძლიათ, იმის დაახლოებით 45%-ია ახლა კერძო საკუთრებაში, დანარჩენ სახელმწიფო საკუთრებაში და თუ ვიღოთ რომ 50-ის კიდე 1/2 არის სასოფლო, იმის 1/2 არის კერძო, გამოც რომ ქვეყნის 25% გვაქვს მარტო ჩვენ, დანარჩენი აქვს სახელმწიფოს. არა და რო დაუფიქრდეთ, არანაირი იურიდიული ესეთი ენთითი არ არსებობს სახელმწიფო. იდეაში ეს მთელი საკუთრება თავის დროზე იყო ჩვენი და ჩემი და თქვენი წინაპრების, ზოგის თავადის, ზოგის გლეხის, ზოგის აზნაურის, შემდეგ საბჭოთა კავშირის დროს მოხდა ყველაფრის ნაციონალიზაცია და იმის მერე არც დიდათ არც დაბრუნებულა. დღესაც კი ამ რეფორმის მერე 9% მოამატეს მარტო ქვეყნის ტერიტორიისა კერძო საკუთრებაში. ანუ თუ შევხედავთ ჩვენ ეკონომიკას იმ შეხედულებით, რომ რა არის სოციალიზმი და რა არის კაპიტალიზმი, სოციალიზმი თუ არის, რომ საწარმოო საშუალებები არის სახელმწიფოს ხელში, გამოს რომ ჩვენ 75% სოციალიზმი ვართ და 25% კაპიტალიზმი. დაახლოებით რა თანხაზეა საუბარი, თუ გაქვთ ეს მონაცემები მაინც, რომ რას მიიღებს სახელმწიფო? ოღონდ შემთხვევაში ადამიანები რას მიიღებენ, თუ მოხდება პრივატიზაცია იმ ქონების, რომელსაც ახლა ჰქვია სახელმწიფო ქონება? არ არსებობს ამ ზუსტი რიცხვი, თუმცა სხვადასხვა ჯგუფები, რომლებიც წლებია ლობირებენ ამ იდეას და მე ჩვენ შეუერთდით ჩვენივე იდეით და ჩვენ ჯედებით ციფრული პრივატიზაციის იდეით, სხვადასხვა ჯგუფები ითვლიან ამ რესურსს, რომელიც ახლა გაყინულია, ითვლიან რამდენია, თქვათ, მიწები, რამდენია ტყეები, რამდენია ნამარხი წიაღისეული. ისიც ხო იდეაში ჩვენია, მე არმჯერა იმის, მე მჯერა უფრო სწორად საკუთრების ანგლოსაქსური მიდგომის, რომელიც ნიშნავს, რომ აი ეს ტერიტორია შენია, ამის ქვევით დედამიწის გუმანდა შენია. და ეხა გვეუბნება სახელმწიფო, რომ მარტო ის ჰუმუსია შენი 2 მეტრი, იმის ქვევით რამე თუ იპოვე, აა ის როგორ შეიძლება, რა სწულელია. ხო და დათვლაზე ვამბობდი. ჩვენი ძალიან კონსერვატული დათვლები, სადაც არ გვაქვს გათვალისწინებული წიაღისეულის ფასი, მარტო მიწის ფასი, რომ საშუალო ფასი რო წარმოვიდგინოთ, რომ 1 კვადრატული მეტრი საქართველოში ღირს 1 დოლარი, თქვა სადღაც 100, სადღაც 0.1, მაგრამ საშუალო 1 დოლარი, ჩვენ გამოგდის დაახლოებით 50 მილიარდი დოლარის აქტივი მარტო მიწა. მაშინ როცა საქართველოს ეკონომიკა დღეს არის 15 მილიარდი, წარმოიდგინეთ, სამჯერ ჩვენი ეკონომიკის სამჯერ მეტი არის გაყინული. ხოლო ის მეორე ჯგუფები, რომლებიც ჩვენამდე ითვლიდნენ კიდე, ისინი წიაღისეულის დათვლასაც მათ წიაღისეულის დათვლაც სადეს და ამბობენ, რომ არ შეიძლება არ დამიჯერთ, მაგრამ 3 ტრილიონამდე თანხას ასახელებენ. აი რატო ვიკარგება ერთ ადამიანზე, მართლა 3 ტრილიონი რო იყოს, ერთ ადამიანზე არის 700,000 დოლარის აქტივი. მაგრამ მოდით მთავრობის პოზიციაც ასე თქვა გავითვალისწინოთ ხელისუფლების, ანუ ისინი ხედავენ, ყოველთვის ფრთხილობენ პრივატიზების დროს გარკვეულ რისკებს ხედავენ, ამბობენ რომ მუდმივად ხდება რისკების შეფასება და შესაძლოა ეს იყოს დაბრკოლება. აი ხო, აი ვიმსჯელოთ, რა შეიძლება იყოს რისკი, ანუ ვინმე მზურზე მოიკიდოს და წაიღოს. ერთი რისკი რაც შეიძლება ვთქვათ, არის ის რომ ქართული მიწა ცალკე თემაა, კიდე ის რომ გაყიდვა არ გაყიდვის. რა პირობებით უნდა
უნდა მიყიდოს, შესაძლოა ვიღაცა მიყიდოს და არც იმან გამოიყენოს. ანუ რაღაც ვალდებულებები მასაც მაგას ექნება თავისი ეკონომიკური ეფექტიც. ზოგადად, როდესაც პრივატიზაციაზე საუბრობთ, გვახსენდება 90-იანი საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ რაღაცა პრივატიზაციის რაც კუსტარული შემთხვევა, როდესაც ისე გამოვიდა, რომ ვიღაც ადამიანებმა ამით რეალურად იხეირეს, ჩუმად, აი რუსეთშიც კი რაღაც ერთ ბოთლ არაყზე ქარხნებს ყიდულობდნენ. ეს ყველაფერი გამოწვეული იყო იქიდან, რომ არ არსებობდა იმ საპრივატიზაციო ვაუჩერის ერთიანი ბაზარი. როგორც ეხლა, არ ვიცი, დოლარზე დგინდება ფასი, ლარზე დგინდება, ბიტკოინზე დგინდება. ხომ ყველა ვიცით, რა ღირს ესა თუ ის აქტივი, ხო? ზუსტად ასეთივე გაციფრულება თუ მოხდება ამ ბირჟის და შესაძლებელი იქნება იმის ნახვა, ჩვენი საპრივატიზაციო ტოკენი ფასი იწევს თუ იკლებს. ამ შემთხვევაში ყველანაირი რისკი, რომ ვიღაცა ერთი ჩაიგდებს ხელში, გამორიცხულია. რაც შეეხება მეორე სამბობდი კიდე რისკს, ზურგზე მოიგიდონ წაიღონ. ა იდეაში პრივატიზაცია ჩემი აზრით და გირჩის აზრით უნდა მოხდეს მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებზე. და მას მე რა საქართველოს მოქალაქეებზე დარიგდება საქართველოს ტერიტორიის არც 99% ალბათ იქ არც რუშები იმას რომ ვიღაცებთან ვერ შევთანხმდებით ის რა ქვია მყინვარწვერი უნდა გაიყიდოს და რაღაც არ ვიცი 99% რაც დარიგდება საქართველოს ტერიტორიის მე თვითონ ადამიანების გადასაწყვეტია რა სიძავენ მე თქვენ არ გიწყვეთ თქვენი პირადი საკუთრება როგორ მოიხმაროთ თქვენი სახლი იყიდოთ გაყიდოთ თუ რა ქნა ზუსტად ეს თეო დამოკიდებულება თქვენ თუ ისეთ ადგილს იყიდით ახლა თქვენს ლოგიკას რო გაუყვეთ თუნდაც აი მყინვარწვერის რა ახსენეთ ხო და თქვენ მე ამას შემოღობავთ და მე უბრალოდ არ მომეცემა საშუალება რომ ავდე ეს რამდენად სამართლებრივი მართალი იქნება გამოუყენებელ აქტივებს რაც შეეხება როდესაც ყველაფრის პრივატიზების მომხრე ხართ მას მეერას ტაქსები აკრძალეს, ანუ ვიღაც ტაქსები არ გამოვიდნენ ქუჩაში. რის გამო არ გამოვიდნენ? თვითონ არ გადაწყვიტეს, არ გამოსვლა თუ მერ მოაკრძალა. ვიღაცები არ გამოვიდნენ, ტაქსის ფასმა მოიმატა. მას მეერაც მიწა დარიგდება და ვიღაცები რაღაც მიწას დააჯდებიან და არ გამოიყენებენ. ეს ერთადერთ რამეში აისახება. ის ვინც გამოიყენებს, იმის მიწის ფასი მოიმატებს. ანუ ძალიან მარტივია, არანაირი პრობლემა არ არის რომ ვიღაცამ მიწა შეიძლება და არ გამოიყენოს. პირიქით ამას ის ეკონომიკური ეფექტი აქვს რომ დაანჩენ ყველა სიმდიდრე. არის სწორად რომ გამოიყენოს არამიზნობრივად. მაგალითად? აი რაც ვახსენე თუნდაც ისო არის შემოღობა. ხო, შემოღობოს რაღაც რომ მე გადაადგილების პრობლემა შემექმნას. ან ისეთი ხო, ან რა, არ ვიცი. თუ არსებობს მოთხოვნა იმას რა ქვია წვეროლზე ასვლაზე და ვიღაც ადამიანმა აიღო და ერთი ნაწილი შემოღობა და თქვა რომ აქ არავის არ უშვებ. იმდენად მომგებიანი გახდება მის გვერდზე მთაზე არ ვიცი ასვლის. ანუ ჩვეულებრივი ბიზნეს სანაპიროს რომ გადავობო არ არის პრობლემა. ნებისმიერი ბიზნესი ნებისმიერი ასეთ შემთხვევაში შეგვიძლია ბიზნეს მოდელად განვიხილოთ და ვნახავთ რომ უფრო გონივრულია რომ ასე არ მოიქცეს ადამიანი ვიდრე ასე მოიქცეს. ხოლო ვინც ასე მოიქცევა არაგონივრულად ამით ახერებს ყველას ვინც ასე არ იქცევა. ეს გასაგებია, რაც შეეხება იმ ადამიანებს, ახლა თქვენ შეიძლება ვერ უსმენთ ორი ადამიანის ისტორია ვაჩვენეთ, რომლებსაც უნდათ მთაში ცხოვრება, წავიდნენ იქ ახალგაზრდები, უნდათ რომ გააკეთოთ სასტუმრო, თუმცა ვერ ირეგისტრირებენ მიწას. მიუხედავად იმისა, რომ ეს არის მათი წინაპრების და გარშემო ყველა მიცის, რომ ეს აი ამ ოჯახს. არა, ტყე არ არის, ერთი არის სათიბი და მეორე ახსენა, რომ ძალიან კარგი მდებარეობა აქვს უყურებს ამ კოშკებს და იქნება ძალიან მაგარი სასტუმრო, თუმცა ვერ ირეგისტრირებს. იდეაში ეგ პრობლემა რა თქმა უნდა არსებობს, იმიტომ რომ ამ ასეთ მიწის ნაკვეთებზე არ არსებობს არანაირი დოკუმენტაცია. თუმცა ჩვენ 2016-ში მქონდა ასეთი იდეა, რომ ერთადერთი გამოსავალი ჩვენ რაც წარმოგვიდგენია, არის ის, რომ აი მაგალითად არის რაღაცა სოფელი და გარშემო მიწები. როგორც წესი, ყველა სოფელში იციან ხოლმე, ვინ რისი მფლობელია მეტწილად. და ჩვენ ამბობთ, რომ აი ჩავიდეთ სოფელში, უთხრათ, რომ აბა ვისი რა არის, რენდომად სიტყვაზე შეიძლება გამოკითხო კიდეც, რომ აი ერთ ადამიანთან მიხვდე და ეს მართლა ამას ეკუთვნის თუ რამე განაცხადა შემოვიდა. აი ესეთ შემთხვევით შერჩევით და ყველა ისეთ შემთხვევაში, როდესაც დავა არ წარმოიშობა და ყველა ამბობს, რომ კი, ეს ჯემალასია და ეს ალიკასია. ისინი დაურეგისტრიროთ, იმიტომ რომ ეს ადამიანები მართლა შეიძლება მათი мама papa საუკუნეების მანძილზე იყენებდა არა მარტო მიწებს, არამედ ტყეებიც კი ასვანში რო ხვალ ეს იმგვარის ტყეა, ეს ამგვარის ტყეა, რაღაც მუშკუდიანების ტყე, იმის ტყე, იმის ტყე. რა უფლებით არ ურეგისტრირებთ ამ მიწებს ამ ადამიანებს? და მგონია რომ ჩვენი მიდგომა
რაღაც ხრივ გამოსადეგიც არის თუ კონფლიქტიც ალბათ ვერ მოაგვარებს, იმიტომ რომ შემდეგ შესაძლოა დავა სასამართლოში წავდეს და მე შესაძლოა მართლაც გაჭირდეს, ანუ ყველა მეზობელი შეიძლება ზოგი. კი, რა თქმა უნდა, უმეტეს შემთხვევა იქნება ისეთი, რომ დავა არ წარმოიშობა. გამოცდილება გვაჩვენებს ამას, იაგო ხუჩია, რომელიც იყო ჩვენი ამ იდეის ავტორი, დიდი პერიოდი მუშაობდა საჯარო რეესტრში, ზუსტად ასეთ მიმართულებს საქმეებზე და დავებ წარმოიშობოდა დაახლოებით 2-3%-ზეო, ასეთ შემოსული განცხადებისო. დანარჩენი დავარეგისტრირო და ამ 2-3%-ზე მერე მოვიფიქროთ რაშუებით. ან ადგილობრივი მედიაცია, ან რაღაცა იქვე სასამართლოები, ერთმანეთში თვითონ გაერკვევიან მოკლედ. ძალიან იშვიათი იქნება ის შემთხვევები, როდესაც ადამიანებს მართლა სასამართლოში, აქ მურუსიძის სასამართლოში მოუწევთ ჩამოსვლა და ასე. ადამიანური რესურსი ამასაც დაჭირდება ყველა სოფელში, ყველა მიწის ნაკვეთის ჩასვლა. ამას მოთხოვს, იმიტომ რომ ახლა საუბრობენ იმას, რომ კომისიები კი არსებობს, სკვატ რომლებიც სამქონებას აღიარებს, მაგრამ იქ უბრალოდ ადამიანები არ არიან, მაგალითად დუშეთის რაიონზე იყო ლაპარაკი, რომდესაც 500 მეტი განაცხადის მიღება უწევს ერთ ადამიანს, ნუ ალბათ ძალიან რთულია ასეთ პირობებში. ეს ყველაფერი შეიძლება გადავიდეს რეგისტრაციის ფორმატს კი შეიძლება გადავიდეს კერძო სექტორის ხელში და ჩვეულებრივად ბიზნესებს ექნებათ მოტივი, რომ იქ ავიდნენ და ეს რაღაცები მოაგვარონ. შემდეგ გადმოგზავნონ სახელმწიფოს, რომელმაც შეიძლება ბოლო შემოწმებლის ფუნქცია შეითავსოს, ნახოს, რომ იქ დავა არ არის, არაფერი, რამე სხვა ესაზღვრება, რამე უკვე არსებულ სხვა ფარავს ეს ნაკვეთები და მარტივად სადაც დავა არ იქნება, ის დაარეგისტრიროს. ეს მოხსნის 90% პრობლემას ქვეყანაში აი ესეთი დავების. კერძო მიწები. გერმანიის მაგალითს ახსენებთ ხშირად, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ მიწა უნდა იყოს არა სახელმწიფო, არამედ კერძო საკუთრებაში. ყეებიც კი. იქ როგორ არის მოკლედ რომ გვითხრათ დაახლოებით მონახაზი როგორ არის? გერმანიაში თუ სწორად მახსოვს დაახლოებით 50%. ანუ უმეტესი არის კერძო მიწები, მაგრამ ტყეებზე გავაკეთებდი განსაკუთრებით აქცენტს, რომ ის კი არა რომ მარტო მიწები აქვთ, ტყეებზეც კი გადავიდნენ, რომელიც ჩვენ ხა აკრძალული გვაქვს. გაშენებული ტყეებია, ესეც ის არის, რომ ანუ ინდუსტრიალიზაციის პერიოდში მათ გაჩეხეს ინფული ავსტრიაში მოხდა. ავსტრიაში მოხდა ეგ ამბავი, რომ სადაც 90% კერძო ტყეა და ხო, როდესაც შიოდათ, უბრალოდ გაჩეხეს და გაიტანეს ექსპორტზე, მაგრამ როდესაც გამდიდრდნენ, ეხლა მართალია ენდემური ტყეები არ არსებობს, მაგრამ ჩვეულებრივ ცხოველიან, ყველაფრიან სრულიად ფუნქციონირებადი ტყეები არსებობს. ის კი არა, ჭორის დონეზე ზუსტად ეხლა ვერ ვიტყვი, მაგრამ ჭორის დონეზე ვიცი, რომ ბატონ თოფაძეს აქვს სამონადირეო დიდი ტერიტორიები, რომელიც კერძო ტყეა ჩათვალეთ. იმ ტყეში რომ შეხვიდეთ, არ ვიცი, ცხოველები არის უამრავი, მოვლილია, ეს არის აქეთ ჩვეულებრივ ტყეში რომ შედიხარ, აი არ ვიცი, ერთ ციყვი და ისე რად უნდა მართო, ხო, ესეც ხომ არის? არა, როგორც წესი ბიზნეს ეკონომიკაში არსებობს კეთილსინდისიერება, არსებობს სტიმულები. თუ მე მაქვს სტიმული რომ აქედან მოგებას მივიღებ, მე მართავ იმ სტიმულების შესაბამისად, თორე კეთილსინდისიერებას რავინ მომენტ არ უყურებს. თქვენთვის რაც კეთილსინდისიერა ჩემთ შეიძლება არ იყოს მაგალითად. ეკონომიკური სტიმულები. კარგით. მადლობა. საინტერესო იყო თქვენთან საუბარი. გვერდებოდა. თუმცა ბოლოს მაინტერესებდა ახსენეთ 2016 წელს ის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც ამას გადაჭრიდა ერთგვარ რა და მედიაციით, ანუ ეს ჩააგდეს თუ განიხილებოდა თუ არა? ეს საკანონმდებლო ინიციატივა იყო ჩვენი პროგრამის ნაწილი, რომელიც ნუ მე ვეღარ მივიღეთ ვერც მონაწილეობა და როგორც ჩვენი რეიტინგები აჩვენებდა, ვერც იმდენ შედეგს დავდებდით, რომ ეს გაგვეტანა. ყველა მთავრობის სტიმულშია, რომ ეს ქონება შეინარჩუნონ რაღაც რომ, იმიტომ რომ ძალიან მარტივია შემდეგ რაღაცების გამოგდება, უცებ გაყიდვა, აქედან ფული სამოღება და რაღაც პროექტების დაფინანსება. ანუ თუ თქვა კერძო საკუთრება გაჩნდა, ადამიანს შემოსავალი გაუჩნდა, საშუალო ფენა არსებობს და შემდეგ უკვე რთულია მათზე რაღაც გავლენების. რა თქმა უნდა, ეგეც, მაგრამ არ მგონია რომ მასე გრძელვადიანით იყურებდნენ, უბრალოდ მერკანტილური მიზნები აქვს, რომ რაღაცები როდესაც გაქვს და შეგძლია მართო, რა ვიცი, მეზობელმა დაგირეკა, უცებ ცოტა მანქანას გაჩუქებ, გადმოინფორმე რაღაცა. გასაგებია, მადლობა. ჰერმან საბო, გირჩი. კითხვებს შემდეგ სტუმართან უნდა